გამოყოფისეთ პროექტებს, როგორიც არის მაგალითად კარდიაშვილის ქუჩაზე არსებული სკვერის რეაბილიტაციას, გამაგრებითი სამუშაოები კორპუსებზე, მცირე და დიდი სკვერები და სხვადასხვა ტიპის და სიდიდის გზები, როგორიც მაგალითისთვის არის ნეკრასოვი, სამშვილდე, მცხეთის ქუჩის სანიაურე სისტემა, სამგორის ნაწილობრივი რეაბილიტაცია, ლეონიძის ქუჩის რეაბილიტაცია და ამ პროცედურის შემდეგ მთავრობის ხდომაზე გასული საკითხები შეფასების შემდეგ გადაწყდება რომელი პროექტი დაფინანსდება და შემდეგ განხორციელდება. მოხდა დღეს საპრივატიზაციო ნუსხის დამტკიცება. თქვენ ისით რომ საწარმო ზონაში არსებული მუნიციპალური მიწა აუცილებლად უნდა იყოს რენტაბელური და აუცილებლად უნდა იყოს ქალაქისთვის გარკვეული ბენეფიტების მომტანი. ამიტომ ჩვენ სამწელო ზონაში არსებული რამდენიმე მიწის ნაკვეთი ჩავსით საპრივატიზებო ნუსხაში, რომელსაც შემდეგ ქალაქი გაიტანს გასაყიდად აუქციონზე, რითიც მიიღებს დამატებით შემოსავალს.